მოწევა კლავს, მოწევას ზიანს აყენებს თქვენი და თქვენი გარშემოყოფების ჯანმრთელობას. ასე რომ, მოწევას კარგი იქნება თუ თავს დაანებებთ, რადგან მე და ჩემმა კოლეგამ ნარიკო ხაზარაძემ გადაწყვიტა, რომ აღარ მოვწიოთ. რა ხდება ორგანიზმში, როდესაც ადამიანი უარს ამბობს ამ მავნეჩვევაზე და იმ უამრავ მავნე ნივთიერებას აღარ იღებს, რომელსაც შეიცავს სიგარეტი. 8 საათის შემდეგ კანის სტრუქტურა დაიწყებს გაუმჯობესებას. 48 საათის შემდეგ გემოს შეგრძნება დაგებუნდებათ და უფრო სხვანაირად აღიქვამთ გემოს. 1 კვირის შემდეგ ყნოსვის და გემოს რეცეპტორები საგრძნობლად გაგიუმჯობესდებათ. 3 თვეში ფილტვები თვითწმენდის ფუნქციას აღიდგენს, 6 თვის შემდეგ ფილტვის ფუნქცია საგრძნობლად გაუმჯობესდება და გაუძელით ცდუნებას. თამბაქოს გარეშე უკეთესია. 12 თვეში გულის დაავადებების რისკი 50%-ით მცირდება და 5 წელიწადში ინსულტის განვითარების რისკი მკვეთრად შემცირდება. მოკლედ, საკმარისი მიზეზი გაქვთ იმისთვის, რომ უარი თქვათ თამბაქოზე და გადმოხვიდეთ ჯანმრთელ მხარეს. გადმოხვიდეთ, იმიტომ ამბობ, რომ მე უკვე ამ ჯანმრთელ მხარეს ვარ, მე და ნიკო ხაზარაძე გადავწყვიტეთ, რომ უარი თქვათ. ნიკოლოზის მხარეს გადავსულიყავით და უარი გვეთქვათ თამბაქოზე. ამას ჩვენ გვეხმარება ევექსი. ევექსმა გადაწყვიტა, რომ ყველა იმ ადამიანს, ვისაც სურს, რომ უარი თქვას სიგარეტზე, უარი თქვას თამბაქოზე, დაეხმაროს, გაუწიოს ფსიქოლოგიური მომსახურება, გაუწიოს ასევე ჩაუტაროს კვლევები, დააკვალიანოს მთელი გუნდია ჩართული თქვენი სიგარეტის დანებების პროცესში. კარდიოლოგები, ენდოკრინოლოგები, ძალიან ბევრი ადამიანი. მოკლედ, მე ყველანაირი გამოკვლევა ჩავიტარე ნანიკომაც და შეგვიძლია ვნახოთ ახლა ის სიუჟეტი, რომელიც ერთად გადავიღეთ და ნახავთ იმასაც, რა კვლევების ჩატარება მოგიწევთ იმისთვის, რომ გაიუმჯობესოთ ცხოვრება და უარი თქვათ სიგარეტს. ამდენი ხანია რა სიგარეტს ეცემ? არა, ცოტა მსხვენია რო სიმართლე ვთქვა, მაგრამ სადღაც 30 წელზე მეტია მწაველი ვარ შენ. მე მახელა სტაჟი არ მაქვს, მაგრამ კლავ ვარ 29-ში. აგაშია საკმე. რამდენიმე წელია რაც ვეცემი, პერიოდულად ვანებებდი თავს, მაგრამ შემდეგ ისე ვიწყებდი. შენ შემთხვევაში რა ხდება? მე სამჯერ ცადე დანებება, მაგრამ ძალიან რთულია, იმიტომ რომ ეს ნიკოტინის შიმშილეს გვერდით მოვლენები არ არის მარტივად გადასატანი. ამიტომ ჩვენ მოვედით სად? პოლიკლინიკა ევექსში. ევექსი ასევე თურმე უნიკალურ შანსს ნებისმიერ მწეველს, რომ ის რთული პროცესი, რაც ახლავს სიგარეტზე თავის დანებებას, ძალიან მარტივად გადაიტანოს ადამიანს. ეს უკვე პირველი აგრძალვის დღე იყო სიგარეტის მოწევის და შესამჩნევად ნაკლებად მოციეთ ყველა მთელმა გუნდმა. ну, სადღაც ალბათ უკვე მოწეული უნდა მქონდეს, მე ალბათ 10 ღერი და მოწეული მაქვს სულ 3. კვლევებით არის დადგენილი, თამბაქოს ხვამლი ვრცელდება მთელ შენობაში და მარტო მწეველს კი არა აქვს პრობლემა ჯანმრთელობის, ხოლო აქვს ამავე დროს პასიონ მწეველებსაც. პირველ რიგში მოდი განსაკუთრებულად თქვენი დამოკიდებულება ნიკოტინის მიმართ როგორია? გაღვიძებისთანავე რამდენად მალე ეწევით სიგარეტს ნიკოტინს? პირდაპირ დილას ვეწევი, მე მგონი ყველაზე მეც, იმიტომ რომ რიტუალური მოწევა ჩემთვის არის დილა. 9 ქულა. და ჩვენ გვაქვს 7-დან 9 ქულამდე, ეს არის ძალიან მაღალი დამოკიდებულება. ერთ მნიშვნელოვნად ჩვენ ჩანაცვლებთ თერაპიის გარეშე არ გამოგვივა თავის დანებება, გადავწყვეტეთ რომ ხვალიდან არ ვიღებთ სიგარეტს. კი ბატონო, მაშინ ხვალიდან შეგვიძლია დავიწყოთ მედიკამენტის მიღება. მედიკამენტი სწორედ აი ამ პრობლემას მეტნაკლებად გვიმცირებს, იმიტომ რომ მისი მიღებისას ნიკოტინის დონე სისხლში ერთ ნაირად ნარჩუნდება. აბა, ეგო ჩვენი ტესტი, ნახოთ როგორ დამოკიდებულება გვაქვს. აბა, პირველი სიგარეტი როდის? გაღვიძებიდან მალევე სადღაც 5-10 წუთში უკვე. 5 წუთში. რამდენ სიგარეტს ეწევით დღეში? ერთი კოლოფი ან ოდნავ ნაკლები ერთ კოლოფს. 20-მდე. 20-მდე კი. თო მიკეს უფრო ნაკლები აქვს დამოკიდებულება. მომიგო ნანიკო. ნანიკო გადაგვაჭრა. ამაში რომ გიგეთ გამოგაგე. 5 არის თქვენი საშუალო. ნანიკოს ძალიან მაღალია. 9. ორ კვირაში თუ მიუხვით რომ მედიკამენტის გარეშე გვიჭერს ძალიან, მოდიხართ და ვიწყებთ ჩვენ გასაგებია, შესანიშნავი შემოთავაზე. დიდი მადლობა. არაფერს.
ნორმაშია ყველაფერი, მაგრამ თუ გავაგრძელებ მოწევას, ეს შტრიხები ცოტა ქვემოთ წავა. ძალიან კარგი ინიციატივა წამოიწყეს ჩემმა კოლეგებმა, მე წარმატებებს გისურვებ და დანიშნულებულია ბოლომდე მიიყვან. ინიციატივა წამოიწყო ევექსმა, ჩვენ შევუერთდით, მე მინდოდა მართლა სიგარეტის თავიდანებება, რადგან აქტიურად ვარჯიშობდა, სწორედ ახლა ვნახე ეს პერიოდი. კი ბატონო, გელოდებით ჯამრთელთა კლუბში, ხალბატონ ნინო ჭიჩვა, სამედიცინო კორპორაცია ევექსის მარკეტინგისა და კომუნიკაციის დირექტორი, ხალბატონ ლელა სტურუა, დაავადებათა კონტროლის ცენტრის არაგადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოკლედ, ევექსის ინიციატივით დაიწყო ესეთი ახალი მართულება, სადაც ადამიანს უნდა რომ დაანებოს, მithumetes პირველი მაისის შემდეგ და აქვე დავაფიქსირებთ ჩემს პოზიციას და ვიტყვი რომ მივესალმები ამ არაჩვეულებრივი ინიციატივას, რომ ჩვენი უფლებების დაცული იქნება ამიერდან, როგორ უნდა მოიქცეს მოქალაქე და რა შანსი აქვს რომ მან აბსოლუტურად ჯანმრთელ ცხოვრება დაიწყოს. მართლა ძალიან კარგი დრო არის, ასე ვთქვათ, ამ სერვისის მიწოდებისათვის, რაც ევექსმა წამოიწყო. ის მომხმარებლები, ადამიანები, ვისაც სურთ რომ დაანებონ თამბაქოს თავი, მათ შეუძლიათ მობრძანდნენ ევექსში და მიიღონ ეს სერვისი. მათ შეუძლიათ დარეკონ call center-ში ან მოვიდნენ პირდაპირ პოლიკლინიკაში, ჩვენი 8 პოლიკლინიკა, რომელიც თბილისში მდებარეობს, მზად არის იმისათვის, რომ გაუწიოს კონსულტაცია. ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ კიდევაც, ასე ვთქვათ, ნანიკომ და თორნიკემ როგორ გაიარეს ეს სერვისი და მიიღეს. არის ვიზიტი ექიმთან, რომელიც არის აბსოლუტურად უფასო ნებისმიერი მომხმარებლისათვის. ექიმი შეისწავლის საერთო მდგომარეობას, რამდენი ხანია ეწევა მომხმარებელი, რამდენ ღერს, რა სიტუაციაში აქ ის ორგანიზმი შეამოწმებს გულსის ღზაკთა და სასუნთქის სისტემების მდგომარეობას, თუ არის საჭირო ენდოკრინოლოგის ჩართვა, კარდიოლოგის ჩართვა ან სხვა ინსტრუმენტული კვლევების შესაბამისად გადაამისამართებს პაციენტს და მიიღებს ამ სერვისს. ეს პროგრამა თვითონ არის შემუშავებული თამბაქოს ალიანსის მსოფლიო ექსპერტების მიერ, არის ასე ვთქვათ სამედიცინო მტკიცებულებებზე დაფუძნებული. ჩვენი თერაპევტები მაგაიარეს შესაბამისი გადამზადება დაავადების კონტროლის ცენტრის და საქართველოს რესპირაციული ასოციაციის სპეციალისტების. ანუ თქვენ ზათა ხართ სამსაგებობლებს. აბსოლუტურად ზად. საინტერესო ამბავი. მოქმედებს ცხელი ხაზი. ანუ როცა მოგინდება მოწევა, შეგიძლია დარეკო და უთხრა რომ აი მიშველე მოწევა მინდა და იქ სპეციალისტი არ სიკოლა და გადაიტანო ფიქრი სხვა რამეზე. დიახ, ის ფასოთ. და არ თქვათ იქ მომხმარებელს შეუძლია მოვიდეს, ასე ვთქვათ, ანუ როდესაც ექიმთან გადის კონსულტაცია, სპეციალური მოწყობილობები არის, რომელიც მაგალითად ზომავს ამოსუნთქულ ჰაერში მხუთავი აირის, ეგრეთ წოდებული CO2-ს კონცენტრაციას რამდენია და ჩვენ თავიდან ეს პროგრამა დავიწყეთ ჩვენ თანამშრომლებთან. ვინცაც სურვილი ქონდა რომ დაენებებინა თავი, 33%-მა უკვე დაანება მოწევას თავის და ან კმაყოფილებიდან ამაყები ვართ ამ ფაქტით და თავიდან ისაც თქვა ამ მოწყობილობით იზომებოდა CO2-ს მოცულობა, იყო მაგალითად 20-25 ეს მაჩვენებელი და როდესაც დაანებეს თავი ერთი თვის თავზე მაგალითად ეს მაჩვენებელი 5-6 ციფრამდე ჩამოდიოდა. ნუ ასე ვთქვათ, კიდე უფრო მეტ მოტივაციას გასცემს. შეიძლება რომ ხედავ რა უკეთესო. კი, იქ ყნოსვის გემოს რეცეპტორები გიბრუნდება, უფრო მეტი ენერგია გაქვს და კარგად გრძნობთ თავს. ნიკოტინის შიმშილს რა მეთოდით ხსნით? რა მეთოდით უკურნალოდ ამაზე რომ ვისაუბრო? არიან პაციენტები და მომხმარებლები, რომელსაც მაგალითად მედიკამენტები მოიშველიეს ამისათვის, ზოგმა მაგალითად მედიკამენტის გარეშე დაანება თავი. ანუ ეს უკურნალობა ინიშნება აბსოლუტურად ინდივიდუალურად. იმის და მიხედვით, ასე ვთქვათ, როგორ არის პაციენტი დამოკიდებული ნიკოტინზე. აბსოლუტურად ინდივიდუალურია და პაციენტის სურვილის და მდგომარეობის მიხედვით ხდება კურნალობის დანიშნა. ქალბატონ ლელა, ზოგადად ხოცა ესეთი ინიციატივა იწყება ხოლმე, ვერ მოდური ხდება და ყველა დაიწყებს ხოლმე, მაგრამ რამდენად არის ალბათობა იმისა, რომ ბოლომდე მიყვან ამ პროცესს და ეს მალე ნიჭიერება გადაარტყო? ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი, მithumetes დღეს, როდესაც პირველი მაისი უკვე მოვიტოვეთ უკან და გუშინ წინ იყო. რამდენიმე წელია ჩვენ მივდივართ იმ გზით, რომ ექიმებს ვამზადებთ კონსულტირებაში და ვამზადებთ ასევე თავის დანებების მკურნალობაში, რაც გაიარეს ასევე ევექსის წარმომადგენლებმა და სხვა კლინიკის წარმომადგენლებმაც.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცხელი ხაზი არსებობს, ასევე არსებობს დაავადებათა კონტროლის ცენტრში ცხელი ხაზი. სადაც ყველა შეუძლია დარეკვა, თუმცა ეხლა ეს ცხელი ხაზი თავისდანებების ნაცვლად ფაქტიურად საკანონმდებლო განმარტებებზე ვართ გადასული და ყველას, ვისაც აინტერესებს ამ განმარტებებს, რა თქმა უნდა ვაძლევთ. ზოგადად ქვეყნის სტრატეგია არის და ეს ერთ-ერთი პუნქტი, რომ ხელმისაწვდომი იყოს სამკურნალო ჩარევები, ეს არის ჩვენი სტრატეგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პუნქტი. მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს ხელმისაწვდომობა იყოს ასევე მედიკამენტებზეც, რომელიც შეიძლება ამ ეტაპზე ცოტა უფრო მაღალი ფასით არის. ხელმისაწვდომია ასევე მობილური აპლიკაცია თავსვანებებ, ხელმისაწვდომია ჩვენი ვებგვერდით და ჩვენ ძალიან კარგად თანამშრომლობთ EVX-თან და მზადავთ, რომ გავაძლიეროთ ეს თანამშრომლობა. მაგრამ ყველაფერი ხელმისაწვდომი ყოფილა, ერთი მისაწვდომი გახდა იდეა, რომ მიხვიდე იმაზამდე, რომ უკეთესად იწყოთ. გარშემო მყოფების მხარდაჭერას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა თურმე, როგორც მიწრეს. Ну, პრინციპში ასეა. რა უნდა გააკეთონ ჩვენმა მეგობრებმა და გარშემო მომყოფებმა, რომ აქცეროთ ორნიკეს და ნანიკოს დავანებები უნდა თან? ხოცე, ალბათ ხელი უნდა შეუწყოთ მაქსიმალურად, ის რო თქო, мотиваცია კიდე უფრო გაუძლიერდეს. ებიჭო. გადაანინოთ. ყურადღება არსიკოლაზე. Ну, სხვა რაიმე საკითხზე, ფიზიკური აქტივობა ახსენეთ თქვენ და ერთ-ერთი საუკეთესო გზა ჩამნაცვლებელი ნიკოტინზე დამოკიდებულების არის ფიზიკური აქტივობა. წყალი, ჯანსაღი საკვები, ჯანსაღი სითხე და კაკაო უყვარს თორნიკეს. კაკაოში. კაკაოს ვას. ეც დავამატებ, რომ ასე თქვათ, მოდის პაციენტი თორნიკე, როგორც ჩენიყავი, ჩაეწერები ექიმთან, მიიღებ კონსულტაციას, რომელიც გეხმარება ფსიქოლოგიურ მხარდაჭერას, გიჭირს. ამას გარდა ჩვენ გვექნება თვეში ორჯერ ჯგუფური ფსიქოლოგიური სეანსები, სადაც ასე თქვათ, ის ადამიანები, რომელსაც გადაწყვეტეს თავი და არიან ამ პროგრამაში, რომ ანებებენ სიგარეტს თავს, შეუძლია მოვიდნენ და ფსიქოლოგის დახმარებით ასე თქვათ, კიდე უფრო საინტერესო გახადონ ეს პროცესი, გაუზიარონ ერთმანეთს ეტაპები, რო თქვათ, აი მომიდა სიგარეტის მოწევა, რა გავაკეთე, ესე ძალიან საინტერესო, კიდე უფრო მეტი ისე თქვათ, დახმარება და მხარდაჭერაა, რომ დაანებოთ სიგარეტს. და სხვათა შორის ძალიან ეფექტურია ჯგუფური ფსიქოთერაპია ნიკოტინზე დამოკიდებულ პაციენტებში ბევრ ქვეყანაში. დაგირეკავეთ თორნიკე ამ სერვისთან დაკავშირებით. მე ნანიკო მივალთ, დავსხდებით აი ესე წლეში და ვისაუბრებთ, მე თორნიკე ვარ კვერენჩხილაძე და მე ვარ ვთქვი სიგარეტს და იქ მოუყვებით აი ფილმებში როგორც არის ნიკოლოს დაახლოებით ესე. დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებებს და მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ პირველი მაისიდან ნებისმიერ ადამიანს, ვისაც გინდათ, რომ თავი დაანებოთ ზიგარეთს, ამაში გეხმარებათ კორპორაცია EVX-ი. EVX-ის ნებისმიერ ფილიალში შეგიძლიათ მიბრძანდეთ, სადაც სპეციალისტების მთელი გუნდი უფასო კონსულტაციას გაგიწევთ და ინდივიდუალურად შეგირჩებენ თქვენი მკურნალობის კურსს. დაგეხმარებიან იმაში, რომ უარი თქვათ ზიგარეთზე. ამაზე მაგარი, რა ვიცი, მე აი ხანია მსგავსი, აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი ნაბიჯი გადავდგი ჩემ ცხოვრებაში გუშინ. წარმატებით გაგეტარებინო სამ ნაბიჯი, ცავალი გზა რეკლამას უნდა დაუთმოთო.